სკოლის მოსწავლეობასთან გამომშვიდობების დღე განსაკუთრებულად აღნიშნეს ოზურგეთის პირველი საჯარო სკოლის მე-12 კლასელებმა. ოზურგეთის თეატრის სცენა გუშინ სტენდალის ფერებში ბრწყინავდა. პირველი სკოლის მოსწავლეებიც სავსე ლაინერი აფრინდა და ბავშვობის ლამაზი მოგონებების გახსენებაც დაიწყო. ტკბილ მოგონებას სიმღერა ენაცვლებოდა. სიმღერას რიტმული ცეკვა. ცეკვას წარმოდგენა პირადი და სასკოლო სახალისო ისტორიებით გაჯერებული. თამრიკო შიოლაშვილისა და ლელა მეგრელიშვილის, რუსიკოს კამკოჩაიშვილისა და მაია მეგრელიშვილის დაფრთიანებულმა მოსწავლეებმა გუშინ საპასუხისმგებლო მისია იტვირთეს და სკოლის 180 საიუბილეო გამოშვება ვახო ჩხარტიშვილის სცენარითა და რეჟისურით, ვარდო ჯინჭარაძის მუსიკალური და ზურა წულაძის ქორეოგრაფიული გაფორმებით ღირსეულად, შინაარსით, პლასტიკით, თეატრალიზებულად წარმოადგინეს. დღის კულმინაცია სკოლის დირექტორთან და დამრიგებლებთან ერთად შესრულებული სიმღერა და ფოიერვერკი იყო. ასევე მოწვეული სტუმრების მილოცვა დალოცვები, რომელიც თვალჟუჟუნა გოგო ბიჭებს ცხოვრების გზაზე საგზლად გაჰყვებათ. ძალიან ბედნიერები ვარ, ძალიან დიდხანს მუშაობდით ამ ყველაფერზე, ძალიან მონდომებულები ვიყავით და რა ვიცი, ძალიან ბევრი ენერგია და ემოცია შევალიეთ ამ ყველაფერს და იმედი მაქვს ძალიან მოგეწონათ. ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი თვით. ღელვას არ შეეხება, არ მიღებია, იმიტომ რომ ჩვენ გვეხმარებოდა პროფესიონალები თავის საქმეში, ზურა, ვახო და მადლობელი ვარ ჯერ ერთ-ერთი პირველი მათი, შემდეგ ჩვენი დირექტორი, დამრიგებლები და ასე შემდეგ, მადლობა ყველას დიდი. პირადად ჩემთვის, ანუ ეს დღე არის რავი ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი საუკეთესო დღე, იმიტომ რომ სკოლის დამთავრება ჩემთან ასოცირდება ახალ ეტაპზე გადასვლასთან, ახალ ცხოვრებასთან დაწყებასთან და რავი ძალიან ანუ ვერც ვლაპარაკობ წესიერ და იმდენი დაბნეული ვარ ემოციებისგან და გახარებული და რავი რას ვისურვებ მეგობრებს? ყველაფერს საუკეთესოს ჩემს მეგობრებს. ძალიან ემოციური დღეა ნამდვილად, არაჩვეულებრივმა თაობამ კიდევ ერთმა და საიუბილეო 180 თაობამ დაამთავრა ეს ტრადიციული სკოლა. არაჩვეულებრივი ბავშვები თაობა ვიხილეთ, მათი შემოქმედებითი უნარებით, ნიჭიერებით, გონიერებით. მე მათ წარმატებებს ვუსურვებ ცხოვრების ახალ გზებზე. მუდამ წარმატებებით ევლოს ჩვენ დაფრთიანებულ ბავშვებს. პირველი საჯარო სკოლის მე-12 კლასელები იყვნენ წარმოდგენილი და მათთვის დაირეკა ბოლო ზარი, ქონდათ ეს არაჩვეულებრივი სეიმი, არაჩვეულებრივი წუთები გვაჩუქეს. მე მინდა დაულოცო მათ ხვალინდელი დღე, როცა ისინი იწყებენ სიარულს სხვა ეტაპისკენ. მოხდა მათი ბავშვობიდან ახალგაზრდობისკენ გადასვლა, როგორც თვითონ სცენარში რამოდენიმეჯერ იმეორებდნენ ამას და ეს გზა მინდა დაულოცო. მინდა თავიანთი შესაძლებლობები ბოლომდე გამოიყენონ. დალოცვილები ამყოფონ და ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს, ჩვენი მუნიციპალიტეტის თავიანთი ოჯახების სასახელოები ყოფილიყვნენ. მივესალმები მე-12 კლასელებს, ულოცავ სკოლის დამთავრებას, უსურვებ ბედნიერ მომავალს, წინსვლას და წარმატებებს ცხოვრებაში.